მოგესალმებით მეგობრებო, მე ქვიაშ ორენა ვარ კოსმეტოლოგი და დღეს გავცემთ თქვენს კითხვებს პასუხი. ინსტაგრამზე გითხარით რომ დაგესვათ შეკითხვები თუ რამე გქონდათ ისეთი გაუგებარი, რასაც მოისმენთ ჩემგან და ჩემ და გასაკვირად საკმაოდ დიდი რაოდენობით შეკითხვა მომევიდა და ვეცდები დღეს ნაწილს თქვენგანს გავცე პასუხი და განვავრცოთ ესა თუ ის თემა. მოდი დავიწყებ პირველი შეკითხვით. შოკა, 40 წლის ზევით უკვე რა ინგრედიენტებზე უნდა გავამახვილოთ ყურადღებაო? ძალიან საინტერესო შეკითხვა, რადგან აჭრელებულია სოციალური სივრცეები უამრავი რეკლამით, უამრავი მოვლის პროდუქტებით. ჭირდება ჩვენგანს ეს, არ ჭირდება, ყველა ცდილობს, რომ აი ეს გაპიარებული, გარეკლამებული პროდუქტები იყიდოს და გამოიყენოს საკუთარ კანზე. მე ამას არ ვემხრობი, მიუხედავად იმისა, რომ წლების წინ მე თვითონ ვიყავი მსხვერპლი ესეთი რეკლამების და ესეთი პროდუქტების, რასაც ბევრს აპიარებდნენ, მეგონა რომ ყველაფერი კარგი იყო, მაგრამ მან მე არ მომიყვანა ჩემი კანი უფრო სწორად სასურველ შედეგამდე. ძალიან ბევრი უკუჩვენებები მქონდა, დავიზიანე დამცავი ბარიერი, რაც იყო გამოხატული გამონაყარით, რაც იყო გამოხატული შემდეგ უკვე 1000 პრობლემებით და ამიტომ გირჩევთ, რომ ყოველთვის მოусმინოთ თქვენ კანს, თუ რა სჭირდება ამ შემთხვევაში, ამ პერიოდში თქვენს კანს და არასოდეს არ იყიდოთ ის, რაც სხვას მოხდება, რასაც სხვა არეკლამებს და არის ისეთი გაფეთიშებული, გარეკლამებული და ასე შემდეგ. მოკლედ, 40 წლის შემდეგ ჩვენი კანი ნელ-ნელა უკვე მიდის სიმშრალისკენ და შესაბამისად, როდესაც უკვე კანი შრება, გვინდა არ გვინდა, ჩნდება ნაოჭები. არაჩვეულებრივი პროდუქტია. მოდი სანამ პროდუქტზე გადავალთ, გეტყვით, რომ მე ეხლა სულ 3 დღეში ვხდები 47 წლის და მე ჯერ რეტინოლი გამოყენებული არ მაქვს. არ ჭირდება ჩემს კანს. არ მაქვს იმის აუცილებლობა, რომ მე ჩემს კანზე, ჩემს ასაკში რეტინოლი გამოვიყენო. იმიტომ რომ ჩემთვის საკმარისია კარგი ჰიალურონი, კარგი ჰიალურონში რას გულისხმობ? 2, 3, 4-ნაირი, ანუ 4-დეს რო ვეძახით, 4-ნაირი სახის ჰიალურონი, რომელიც ღრმა შრეებში, ასევე შუა შრეებში და კანის ზედაპირზე კარგად დამიტენიანებს კანს. ამიტომ თუ გაქვთ თქვენ სურვილი უკვე 40 წლის შემდეგ, ბევრს აქვს სურვილი, ბევრს სჭირდება იქიდან გამომდინარე, გაქვთ ნაოჭები, რა სახის ნაოჭები გაქვთ, გაქვთ მოდუნებული სახის კანი და ასე შემდეგ, კი ბატონო, შეგიძლიათ რეტინოლის გამოყენება, მაგრამ მე უფრო ჩემ შემთხვევაში ჩემს კანზე გავამახვილებდი ახლა ყურადღებას და ვიტყოდი, რომ ჩემთვის იდეალურად მუშაობს ჰიალურონი ბევრნაირი, ანუ ერთ პროდუქტში არაჩვეულებრივად მუშაობს ჩვენი კანის შემადგენელი ნაწილის ინგრედიენტები, ეს არის ქვალანი, ერთ-ერთი უნიკალური პროდუქტი, რომელიც ამ ასაკში ჩვენი დარღვეული ჰიდროლიპიდური მანტიის აღმდგენი ინგრედიენტია და ერთ-ერთი აუცილებელი დანამატია სქვალანი, ისევე როგორც ცერამიდებიც. ცერამიდებიც ჩვენი კანის შემადგენელი ნაწილია და მე მაინც ჰიალურონზე, ცერამიდებზე, სქვალანზე და თუ ძალიან მშრალი კანი გაქვთ, ურიაზე გავამახვილებდი ყურადღებას. ტრიგლიცერიდებსაც აუცილებლად ჩავსვამდი ინგრედიენტების სიაში, მაგრამ ისე არ გააკეთეთ, რომ ყველანაირი ბევრი სახეობის ინგრედიენტი იყოს დაუშვათ დღის მოვლის პროდუქტებში გაერთიანებული. საკმარისია 2-3 სწორად არჩეული დანამატი იყოს თქვენს რუტინაში და 2-3 დავშვათ საღამოს რუტინაში, მაგრამ თუ რეტინოლს იყენებთ, არავითარ შემთხვევაში არ გჭირდებათ, არ არის საჭირო, პლუს დამატებითად ვიტამინ C ჩართოთ სერიაში მოვლის რუტინაში და კიდევ სხვადასხვა ისეთი დანამატები, რომლებიც აბსოლუტურად დაიჩრდილება რეტინოლის ფონზე და უმჯობესია, როდესაც რეტინოლის კურს მორჩებით, შემდეგ უკვე ჩართეთ ვიტამინ C, შემდეგ უკვე ჩართეთ ისეთი დანამატები, რაც შემდეგ უკვე თქვენს კანს მოუხდება, რადგან ვიცით, რომ თავიდან ეტაპზე რეტინოლი საკმაოდ აშრობს კანს. თუ გაქვთ ძალიან გამომშრალი კანი, ჰიალურონთან ერთად აუცილებლად ურიას დავამატებდი. ურიაც არის ჩვენი
კანის ორგანოების შემადგენელი ნაწილი და საკმაოდ კარგი დანამატია ზოგადად შრალი კანისთვის. ურია და ჰიალურონი ამ პრობლემას მოგიხსნით. არაჩვეულებრივი დანამატია ასევე ალანტოინი. ალანტოინს უფრო ვურჩევდი ისეთი კანის პატრონებს, ვისაც შერეული კანი აქვს, ვისაც ცხიმიანი კანი აქვს, იმიტომ რომ ასას კერატინიზირების პროცესი, კანის განახლების პროცესი და ამ შემთხვევაში ცხიმიანი კანის დროს ძალიან შენელებულია რეგენერაცია, ძალიან დიდი რაოდენობით გამოიყოფა სებუმი და ალანტოინი მეტნაკლებად აგვარებს ამ პროცესს. ესე იგი, თუ გაქვთ გენეტიკურად მშრალი კანი, გირჩევთ ურიას, გირჩევთ ჰიალურონს, გირჩევთ სქვალანს, გირჩევთ დამატენიანებელ აქტივებს, ისეთი როგორიცა აკვაქსილი, ისეთი როგორიცა დაუშვათ გლიცერინი, გვაკიდებს სორბიტი და ასე შემდეგ. უფრო დატენიანებას მიაქციეთ ყურადღება, მაგრამ დატენიანება ცხიმიანგანაც ძალიან ესაჭიროება, აუცილებელია ამ შემთხვევაშიც და ცხიმიანი კანის შემთხვევაში დაუშვათ ურიას თავსდავანებდი, ავიღებდი ალანტოინს, ავიღებდი ტრიგლიცერიდებს, ავიღებდი აუცილებლად სალიცილის მჟავას, რომელიც არეგულირებს ცხიმოვანი უჯრედების ფუნქციას, მუშაობას და ზოგადად ამცირებს სებუმის გამოყოფას. რეტინოლი მიიღებთ თუ არა? რეტინოლს ეს უკვე როგორც გითხარით, თქვენი გადასაწყვეტია და აუცილებლად როგორც ისეთი კო, როგორც ერთი პროდუქტი და არავითარ შემთხვევაში არ გააკეთოთ, არ ჩანაცვლოთ კომბინაციაში ის ვიტამინ C-თან, ნიაცინამიდთან და სხვადასხვა ინგრედიენტებთან ერთად. ნიაცინამიდი 40 პლუს კანს უკვე არ ჭირდება. ნიაცინამიდი არის ზოგადად უფრო ცხიმიანი და ფორებიანი კანისთვის განკუთვნილი, იმიტომ რომ ას უთავებს თმის ფოლიკულებს და ეხმარება ზოგადად ფოლიკულების გათავისუფლებას, კომედონების გასუფთავებას. მე ვერ ვიტყვი, რომ ნიაცინამიდი, როგორც ახლა არის ძალიან პოპულარული, რომ არის ყველაფრის შემძლე და აქროს პიგმენტაციას, ეს არის აბსოლუტური მითი, მხოლოდ ნიაცინამიდით თქვენ პიგმენტაციას ვერ გაიქროთ. არის არაჩვეულებრივი დანამატები, კოჯიკის მჟავა, არბუტინი და კიდევ სხვადასხვა ინგრედიენტები, რომელიც პირდაპირ ლაქებზია გათვლილი და შეიძლება მას ასეთ პროდუქტში იყოს ცოტა ნიაცინამიდით რამდენიმე პროცენტი დამატებული და ეს ყველაფერი ერთად მუშაობს ლაქებზე, მაგრამ მხოლოდ ნიაცინამიდით თქვენ ლაქებს ვერ გაიქროთ. მე ვფიქრობ, რომ პირველ კითხვას ასე თუ ისე გავეცი პასუხი, აბსოლუტურად მომზადებელი დავჯექი კამერის წინ, იმიტომ რომ მე ძალიან ცოტა დრო მაქვს, ფაქტიურად დრო არ მაქვს, რომ როგორც ადრე ვემზადებოდი YouTube-ის ვიდეოებისთვის, ეხლა ფაქტიურად ვერ ვახერხებ წინასწარ რამის მომზადებას და ესე სპონტანურად გავცემ თქვენს კითხვებს პასუხს და თუ კიდევ რამე დამატებით გამახსენდა დროთა განმავლობაში, აუცილებლად კომენტარებში დაგიწერთ. მეორე შეკითხვა იყო ასეთი: შოკა, რატომ არ შეიძლება დასაბანი საშუალებით, იქნება ეს ქაფი, იქნება ეს გელი და ასე შემდეგ, დასაბანი პროდუქტები, რომელშიც ტენზიდებია მოთავსებული, მისი საშუალებით მაკიაჟის მოშორება? მე დიდი ხანია დაუშვათ ვიყენებ, მწერს ეს ქალბატონი, რომ ასეთ პროდუქტს და დამატებით მაკიაჟისთვის არაფერი არ მჭირდება, შვენივრად მისუფთავებ სახის კანსო. მოდით ახლა ჩამოყალიბდეთ, რატო არ შეიძლება და ზოგადად რა უკუჩვენება შეიძლება ამას ჰქონდეს. როგორც ვიცით, ძირითადად დასაბანი საშუალებები უმრავლესწილად წყლის ბაზაზეა შექმნილი, ხო? ძალიან ცოტა ლიპიდი, ცხიმი გვაქვს ჩვენში მოთავსებული. მაკიაჟი იქნება ეს ტონალური, იქნება ეს ტუში და სხვადასხვა მაკიაჟის პროდუქტები არის ძალიან მძიმე, ძალიან დიდ რაოდენობით ცხიმს შეიცავს და მხოლოდ აი ესეთი ტენზიდები და წყლის საშუალებით მას ჩვენ ვერ მოვიშორებთ გულდასმით. მით უმეტეს თვალებზე, როდესაც ტუში გვისვია, ჩრდილები გვისვია, ძალიან გამაღიზიანებელია ესეთი აგრესიული ტენზიდების საშუალებით თვალის გასუფთავება, იწვევს გაღიზიანებას, ბევრი სარესა, ბევრი მოძრაობა შეიძლება, შეიძლება კი არა ნაადრევად აი ესეთი გამოგიშო და ნაოჭები გაგიჩინო თვალის კანთან. ამ შემთხვევაში იდეალურია
ჩემი საყვარელი ჰიდროფილური ზეთი ან ცხიმი, ჯერ დაისუფთავებთ ამ ჰიდროფილური ზეთით თელ სახეს, ზედმეტი ზეწოლის გარეშე ძალიან მსუბუქად, ნაზად დელიკატურად აშორებს თვალის სახის მაკიაჟს ზედმეტი ზეწოლის გარეშე და შემდეგ უკვე ამას ყველაფერს ვიბანთ კაფის და დასაბანი გელის საშუალებით. ანალოგიურ სიტყვი მიცელარულ წყალზეც, მიცელარული წყალიც პირველი ნაბიჯია სახისგანის მოვლის რუტინაში. იყენებ თქვენ მაკიაჟს, არ იყენებთ მაკიაჟს, არა აქვს ამას მნიშვნელობა. ჰიდროფილური ზეთი საღამოს ან მიცელარული წყალი ყოველთვის გჭირდება, იმიტომ რომ დღეს იშვიათად მეგულება ადამიანი დღის მანძილზე ზისგან დამცავ საწყს რო არ იყენებდეს. ფორებიდან რომ ეს ფილტრები კარგად ამოვიღოთ და ფორები დავასუფთავოთ, აუცილებელია როგორც მიცელარული, ასევე ჰიდროფილური ზეთის გამოყენება და შემდეგ აუცილებლად დასაბანი საშუალებით ამის ყველაფრის ჩამოფანა. შემდეგი შეკითხვა: ღირს თუ არა ზოგადად კოლაგენის მიღება, ანუ კოლაგენის დალევა იქნება ეს ფხვნილის თუ კაფსულების სახით? ბევრს აქვს შედეგი მისი დალევის შემდეგ და ბევრს საერთოდ არანაირი შედეგი არ აქვს მას სახის კანზე. მოდი დავიწყოთ იქიდან, რომ კოლაგენი არის ჩვენი კანის ტურგორზე დამოკიდებული, არის ისეთი საშენი მასალა ჩვენი სახსრებისთვის, ჩვენი კანისთვის და ზოგადად ჩვენი ორგანიზმისთვის. და როდესაც ჩვენ კოლაგენს ვიღებთ, სვამთ, ჯერ ის მიდის იმ ადგილებში, ესე მარტივად რომ განვმარტო, სადაც მის ნაკლებობას განვიცდით. ეს იქნება სახსრები, ეს იქნება ძვლები, ეს იქნება მუხლები, თმა, ფრჩხილი და ასე შემდეგ. ამიტომ პირველ რიგში რასაც ჩვენ გრძნობთ კოლაგენის მიღების შემდეგ, ეს არის რომ მუხლები ისე უკვე აღარ ჭრიჭინებს, სახსრები უფრო სტაბილური გახდა. დროთა განმავლობაში უკვე ხედავთ შედეგს, რომ თმა უკვე ისე არ მცვივა, ან თუნდაც ფრჩხილების ხარისხი გამი უმჯობესთა, მაგრამ ძალიან გვიან ან შეიძლება საერთოდ არ ქონდეს შედეგი სახის კანზე. აქ მიზეზი არის მხოლოდ ერთი: როდესაც ორგანიზმს აკლია ცილა, აქ უკვე კოლაგენი ვერ მუშაობს. ამიტომ ეცადეთ, რომ ცილები მიიღოთ დიდი რაოდენობით საკვები პროდუქტის სახით და შემდეგ, როდესაც ორგანიზმი მომარაგებული იქნება ცილებით, კოლაგენსაც უფრო კარგად მიიღებს ორგანიზმი და უფრო კარგ შედეგამდე მიგიყვანთ. შესაბამისად, თუ ცილების ნაკლებობა აქვს ორგანიზმს, არანაირ შედეგს არ მოგცემთ კოლაგენის სახის კანზე, უბრალოდ შეგიმსუბუქდება სახსრების და მუხლების ტკივილი. ასევე ცილების გარდა, თუ ორგანიზმს აკლია ვიტამინები A, E, C, D, პლუს კიდევ მიკროელემენტები, მინერალები, როგორიცაა იოდი, სელენი, ცინკი, ამ შემთხვევაშიც კოლაგენის შეთვისება ორგანიზმის მიერ ვერ მოხდება. ამიტომ ჯერ მოიმარაგეთ ორგანიზმი, გააჯანსაღეთ ორგანიზმი ცილებით, ვიტამინებით, მიკროელემენტებით, მინერალებით და მხოლოდ შემდეგ დაიწყეთ უკვე კოლაგენის დალევა, თუ გინდათ რომ მან მიაღწიოს იქ, სადაც გინდა ჩვენ შედეგი დავინახოთ. ეს რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, თუ კუჭნაძლავის მოქმედება არ გვაქვს მწყობში, აზრი არ აქვს რამის დალევას, რამის მიღებას, პირველ რიგში უნდა მოვაწესრიგოთ კუჭნაძლავის ტრაქტი, ფლორა და შემდეგ უკვე დავიწყოთ ჩვენი ორგანიზმის გაჯანსაღება, როგორც გითხარით, ვიტამინებით, მინერალებით და შემდეგ უკვე კოლაგენის დახმარებით. მხოლოდ ესე მივახცევთ ჩვენ შედეგს, თუ გვინდა რომ ქონდეს ლამაზი თმა, ლამაზი ფრჩხილი და ესეთი ჯანსაღი, ნათელი სახის კანი, კარგი ტურგორით და მინიმალური ნაოჭებით. მინიმალურს იმიტომ ამბობ, რომ ნაოჭებს ჩვენ ვერსად ვერ გავექცევით. 40 პლუსი, 45 პლუსი, გვინდა არ გვინდა, უკვე სიმშრალისგან გამოწვეული ნაოჭები თუ მიმიკური ნაოჭები მაინც იჩენს თავს, მაგრამ მოვლილი კანი მაინც ძალიან სასიამოვნო შესახედია უწვრილი მიმიკური ნაოჭებით. ანტიოქსიდანტებზეც გავამახვილებ ყურადღებას, არამარტო 40 პლუსი, არამედ უკვე 30 წლის შემდეგ ანტიოქსიდანტების მიღება როგორც შინაგანად, ასევე გარეგანად ძალიან მნიშვნელოვანია. რო დავიცოთ ჩვენი ორგანიზმი, ჩვენი კანი ოქსიდაციური სტრესისგან, რო დავიცოთ ჩვენი კანი მავნე გარეგანი ფაქტორებისგან და დიდი ხნის განმავლობაში ჩვენი კანი იყოს
ჯანმრთელი. გადავალ ახლა მომდევნო კითხვაზე, პილინგის ახის პილინგებს რაც შეეხება. მიყვა ესეთი შეკითხვა, არის თუ არა დაშვებული პილინგების გამოყენება კვირაში ერთხელ. და ზოგადად რომელ პილინგებს და სკრაბებს გაუწევდი რეკომენდაციაზე. მოკლედ მე ესე გეტყვით. მე სკრაბების ეს მექანიკური დანამატების, ბურთულების და სკრაბირების წინააღმდეგი ვარ განსაკუთრებით უკვე 40 ზევით. კანი ისედაც სენსიტიური ხდება, ისედაც ძალიან გამომშრალი, უკვე ჩვენი დამცავი ბარიერიც არ არის ისეთი ძლიერი და ისეთი მდგრადი როგორც ადრე ქონდა 20 წლის ასაკში, ამიტომ უმჯობესია მექანიკურ პილინგებს თავი მოვარიდოთ და ჩართეთ თქვენს რუტინაში. თვეში ერთხელ საკმარისია ნუშის მჟავა. იქნება ეს გლიკოლის მჟავა. თუ გაქვთ გაფართოებული ფორები, სალიცილის მჟავა, მოკლედ ხილის მჟავა და სალიცილის მჟავა, ესეთი პილინგები ამ ასაკში უკვე გაცილებით უფრო ეფექტურია, ბევრად უფრო მსუბუქი ჩვენი კანისთვის, ვიდრე ეს მექანიკური პილინგები. თუ გიყვართ მანდა მაინც აი მექანიკური ზეწოლა კანის კანზე და ესეთი შაქრით დაფქვილი შვრით, მარილით და ასე შემდეგ და ზეთით სახის კანის დასოფთავება, კი ბატონო, როგორ თუნდა იყოს ძალიან წვრილად დაფქვილი, რო არ კონდეს კანტები, რო არ კონდეს კუთხეები, აი ამ ნაწილაკებს რო არ დააზიანოს კანის ზედაპირი. ჩვენ ვიცით, რომ ჩვენი კანის ზედაპირი, ანუ ეპიდერმისი, ზოგადად 28 დღეში ერთხელ ნახლდება და სწორედ 28 დღეში ერთხელ იდეალურია პილინგების ჩატარება. იმიტომ რომ მკვდარი უჯრედები ედება უკვე კანს, ზედაპირს და თუ სისტემატიურად არ მოხდა მათი ექსფოლიაცია, ეს მკვდარი უჯრედები გროვდება ეპიდერმისზე, გარქოვანება იწყება, გაუხეშება იწყება და კანს რო სუთქვის საშუალება მივცეთ და პროდუქტები რომ კარგად შევიდეს კანში ეპიდერმისის ღრმა შრეებამდე, აუცილებელია თვეში ერთხელ პილინგების ჩატარება. სკრაბები კი თქვენი გადასაწყვეტია უკვე მოიხმართ თუ არა, მაგრამ მაინც შეგიძლიათ კვირაში ერთხელ ორჯერ იმ ადგილზე, სადაც დაუშვათ ფერი მჭამელები გაქვთ, კომედონები გაქვთ, ცხვირზეა ნიკაპზე, გამოიყენოთ, მაგრამ აი აქ ღაწვებზე, სადაც ძალიან თხელი კანი გადამით უმეტეს თვალის მიდამოებში, მოარიდეთ თავი მის გამოყენებას და ბოლოს აუცილებლად გავამახვილებ ყურადღებას ტონერზე. ფერს გონია, რომ ტონერი არის აბსოლუტურად არაფრის მაქნისი პროდუქტი, წყალში გადაღრილი ფულია რაღაც სითხე, რომელსაც გაუგებარი თვისებები აქვს, რაში მჭირდება, მოდი დაბანი შემდეგ პირდაპირ გადავალ შრაცზე და საწყზე. ეს ასე არ არის, განსაკუთრებით მაცაურად ღებოთ ამბობ, ვისაც ძალიან მშრალი კანი აქვს. ტონერი არის ამ შემთხვევაში იდეალური საშუალება, რადგან პირველ რიგში დაბანის შემდეგ უკვე დარღვეულ ჩვენი კანის ნატურალურ pH-ს ძალიან მაღლას წევს, ანუ ჩვენი კანის ნატურალური pH არის 4.5, 5.5, წყალს აქვს 7, ბევრ ადგილზე 7.5, ზოგან 8. ამიტომ და თან პლუს ეს ტენზიდები, დასაბანი ქაფები და ასე შემდეგ, რაც პროდუქტებში მოთავსებული, ძალიან არღვევს აი ჩვენს კანის pH და აუცილებელია შემდეგ ტონერის გამოყენება. მართალია დროთა განმავლობაში სადღაც 1 საათის შემდეგ უკვე ავტომატურად თქება ისე წყობში ჩვენი კანის ეს pH-ი, მაგრამ დაბანის შემდეგ თუ გვინდა რომ მომდევნო პროდუქტებმა უფრო კარგად იმუშაონ და ღრმად ჩავიდნენ ეპიდერმისის შრეებში, აუცილებელია ტონერის ტონიკის თუ სახის ლოციონის, არ ვიცით რა გინდათ ის დარგვით, მისი გამოყენება. პლუს ამას ატონიზირებს, პლუს ამას თუ კიდე დარჩენილია დასაბანი საშუალებიდან რამე ტენზიდი, მასაც კარგად აშორებს და შემდეგ მოლის საფეხურებს უწყობს ხელს, რომ ღრმად ჩავიდეს ჩვენი კანის შრეებში. რახან კანის მოვლაზე საუბრობ დღევანდელ ვიდეოში, მოდი სხვა კითხვებს დღეს არ გავცემ პასუხს, იყო რაღაც ისეთი ცხოვრებისეული კითხვები, რომელსაც ცალკე ვიდეოში მოუყრე თავს და ბოლო კითხვას გავცემ პასუხს, რასთან არის დაკავშირებული ზოგადად, როდესაც უკვე კანზე კუპეროზი ჩნდება. რას უნდა გავამახვილოთ ყურადღება?
არ გეგონოთ რომ კუპეროზი არის მხოლოდ და მხოლოდ ასაკოვანი ადამიანების დამახასიათებელი, კანის დამახასიათებელი დაავადება. დაავადებას დავარქვევდი იმიტომ რომ საკმაოდ არა ესთეტიკური წითელი პატარა წვრილი კაპილარები აღგვეღნიშნება აი აქ ლოყებზე, ხაწვების მიდამო მოებში. მოდი დავიწყებ ჩემგან. მე არასდროს არ მქონდა კუპეროზი, მაგრამ ვატყობ რომ სადღაც 42-43 წლის შემდეგ მე გამიჩნდა პატარა ესეთი წვრილი კაპილარები, ესეთი დაკლეტილი კაპილარები აი აქ მიდამოებში. ეს არის ისე დამცავი ბარიერი, როდესაც დარღვეულია, დასუსტებულია ამის ბრალი და პირდაპირ კავშირშია კუპეროზი კუჭნაწლავთან. შემ შემთხვევაზე მაქვს საუბარი. მანამ სანამ მე არ მქონდა კუჭნაწლავის პრობლემა, არ მქონდა დაუშვათ აღმომაჩდა ჰელიკობაქტერები, აღმომაჩდა ლაქტოზა, ამა ყველაფერმა თავისი ზეგავლენა იქონია სახის კანზე. შემისუსტდა კანის დამცავი ბარიერი, შემისუსტდა კაპილარის კედლები და შესამჩნევი გაჩნდა, გახდა უკვე გამჭვირვალე გახდა ჩემი ეპიდერმისი და ხედავ უკვე პატარ-პატარა კაპილარებს. და ახლა სუსტად მუშაობ მე ჩემი დამცავი ბარიერის აღდგენაზე, გაძლიერებაზე და პარალელურად უკვე პრობიოტიკებით და პრებიოტიკებით ვამარაგებ, ვაჯამრთელებ ჩემ კუჭნაწლავის ფლორას. რა თქმა უნდა, არის უამრავი ინგრედიენტი, რომელიც კუპეროზის მოვლის საშუალებებში არის თავმოყრილი. ისინი დამატებით, რა თქმა უნდა, კარგად მუშაობენ, მაგრამ პირველ რიგში აუცილებლად კუჭნაწლავი, აუცილებლად დამცავი ბარიერის აღდგენა და დიდი რაოდენობით წყალი და ნაკლები სტრესი. ეს არის ის, რაც მინდოდა მე კუპეროზის შესახებ მეთქვა. კუპეროზი კი ხშირ შემთხვევაში ასაკობრივ, უკვე ასაკოვან კანზე ჩნდება, მაგრამ ძალიან ბევრი შემთხვევა, როდესაც 20-25-28 წლის გოგოებს უკვე კუპეროზი აღეკნიშნებათ კანზე. როგორც გითხარით, ეს არის ისევ და ისევ შინაგანი პრობლემები და დასუსტებული კანის ზედაპირი. მოდით მე ხა თავს აღარ მოგაწყენ, ამით ამოვწურავ ჩემს დღევანდელ დისკუსიას თქვენთან, დანარჩენ კითხვებზე სხვა დროს ვისაუბრებ. დიდი მადლობა ყურადღებისთვის და ამ თემასთან დაკავშირებით თუ რამე გამოგრჩა, აუცილებლად კომენტარებში დაგიწერთ. ველოდები თქვენს გამოხმაურებას დროებით.